კაცობრიობა აღმოცენდა ადამი და ევასგან. ადამი და ევა ღმერთმა შექმნა. შემთხვევით თავისით არაფერი არ ხდება. ანუ ღმერთიც ვიღაცამ შვა ალბათ. ის ვიღაცამ უსასრულო მატრიოშკები. და ასე უსასრულოდ გრძელდება. ამაზე ფიქრით ადამიანი შეიძლება გაგიჟდეს, რა თქმა უნდა გაგიჟდებით, თუ ღმერთ შექმნია რა გადაგარჩეს, კაცო. მაგრამ რაღაც პასუხი ხომ უნდა არსებობდეს, უბრალოდ თქვენი აზრი მაინტერესებს ამ საკითხთან დაკავშირებით. აი მაგალითად მატერიალურ სამყაროზე რო გადავიტანოთ. მატერიალური სამყარო უსასრულოა თუ სასრული? მესმის თუ ჩვენთვის კი. ჩვენთვის მაგალითად შავ ზღვაში რო ჩაგავდო შუაში, ნამდვილად უსასრულოა შავი ზღვა. ვერ თავს დაინახე, ვერ ბოლო ჩაიხშობი. უსასრულოა. მაგრამ აი რეალურად მატერიალური სამყარო სასრულია თუ უსასრულოა? მე როცა ვიზდებოდი, მე რო პატარა ვიყავი, ვიზდებოდი საბჭოთა კავშირში, მე მეუნებოდი რომ მატერიალური სამყარო უსასრულოა. იმიტომ რომ მარქსიზმი ესე ასწავლიდა. მაგრამ როცა გავიზარდე და დიდი აფეთქების თეორიამ რო გაიმარჯვა სამყაროში, დიდი აფეთქების თეორიის მიხედვით სასრულია, ხო ხდებით? ანუ დიდი აფეთქების თეორიის მიხედვით სასრულია, იმიტომ რომ იყო ერთი წერტილი და აფეთქდა და ეს აფეთქებული ფართოვდება და ფართოვდება და იზრდება მოცულ სივრცეში, მოცულობაში და მარქსიზმის მიხედვით უსასრულოს უარსებობდა არის. მარქსიზმმა რო ღმერთი უარყო, ახლა დიდი აფეთქების თეორია, თანამედროვე ფიზიკა, ღმერთს ეს არის ფიზიკა, ეს არის ერთ-ერთი გაბატონებული თეორია დღეს. ამიტომ როგორც სუფთა მეცნიერება ის მეტაფიზიკურ საკითხებს არ ეხება, ეხება მხოლოდ მატერიას და ღმერთს არ ეხება რა, ამიტომ ეს თავისუფალია იდეოლოგიის, არ არის იდეოლოგიზირებული. გასმით? ამიტომ თulis რომ იყო წერტილი აფეთქდა და ფართოვდება. მაგრამ მარქსიზმი იდეოლოგია არის და არა მეცნიერება და იდეოლოგია არის ისეთი, რომელმაც ღმერთი გააუქმა, მაგრამ იმისათვის რომ სიცოცხლის არსებობა ახსნას და სიცოცხლის ფენომენი ახსნას, მაშინ მასჭირდება რომ მატერიას მიანიჭოს ღვთაებრივი თვისებები. ანუ ღმერთის თვისება რა არის? უსასრულობა, აქედან გამომდინარე ყოვლის შემძლეობა და შემოქმედებითობა, ხო? და მარქსიზმმა ღმერთი უარყო და უსასრულობა და შემოქმედებითობა მიანიჭა მატერიას. და თქვა რომ მატერია არის უსასრულო და უსასრულო გამფენილია დროში რა, შემთხვევითი პროცესებით, მან შემოქმედებითად შეძლო მიაღწია ესეთი მშვენიერებისათვის, როგორიც არის ადამიანი. ამიტომ მარქსისტულ იდეოლოგიაში საჭირო იყო რომ მატერია ყოფილიყო უსასრულო. იდეოლოგია ეთხოვდა ამას. ახლა ლოგიკურად ვიფიქროთ. ადვილი ასაქმელია ტვინისათვის, რომ აი ხომ არის გალაქტიკა, ხო? და გალაქტიკა ხო იცით რაც არის? გალაქტიკაში არის თქო რამდენიმე ასეული მილიარდი ვარსკვლავი. თქო როგორც ჩვენი მზია, ხო? თქო არის გალაქტიკა. მერე კიდე და გაგიჟდები, ხო სწორია? ესეა. ეხლა ვთქვათ დიდი აფეთქების თეორიის მიხედვით. არის გალაქტიკა, მერე კიდე და მორჩა. მერე რა არის? მერე რა არის? იქით რა არის? არა, გალაქტიკა აღარ არის. იმიტომ რომ ეს ხო წერტილი ხო აფეთქდა, წავიდა და ბოლო წერტილამდე. აი მის იქით რა არის? რას ნიშნავს უსასრულობა? აი თქვა რაკეტაზე დავით რაკეტაში და ბოლო გალაქტიკის ბოლო ვარსკვლავზე ხარ. წახვალ კიდე იქით. რატო ვერ წახვალ? აი გალაქტიკები ხო იცით როგორ არის? ერთი გალაქტიკა, მეორე და ბოლო გალაქტიკის ბოლო ვარსკვლავზე ხარ და რაკეტაზე ზიხარ. წახვალ იქით. აი მე მის თქმა მინდა რომ ფიზიკის თეორიის მიხედვით ფიზიკა რასაც ასწავლის მატერია არის მასის, სივრცის და დროის ერთობა. ამ სამიდან ერთი რომელიმე თუ აკლია მატერია ქრება. ამიტომ რადგან ბოლო მასა აქ არის და იმის იქით არაფერი არ არის, იმის იქით მასა ხო არ არის, იმის იქით აღარ დროა და აღარ სივრცეა, ამიტომ ვერსად ვერ წახვალ. კან ეს ლოგიკისათვის მისაღებია?
წარმოგიდგენთ, ბოლო galaktikაზე ზიხარ და იმის იქით ვეღარ მიდიხარ. და არაფერი არ არის და მაინც ვერ მიდიხარ. ესეც გაუგება, ანუ ლოგიკა არის ესეთი რამ, რომელიც გათვლილია, აი ნიუტონის კანონი, ხო, ვიცით, ნიუტონის კანონი გათვლილია აი ამ სამყაროში, მაგრამ მაკრო სამყაროში, მაკრო და მიკროში ნიუტონის კანონი აღარ მუშაობს. არ მუშაობს უბრალოდ და მორჩა. ეს არის თქვა, ჩვენი ლოგიკა გათვლილია როგორც ნიუტონის კანონი აქ რაღაცეებზე და იქ აღარ მუშაობს. ამიტომ ლოგიკურად ვერაფერს ვერ ახსნით. შეუძლებელია ეს. ამიტომ როცა საუბრობთ ღმერთზე, ღმერთი ნიშნავს იმას, რომ ის არის მასში არ არის დრო, ისე როგორც არ არის სივრცე და მასა. როცა საუბრობენ, აი ღმერთი ხო რაღაც არის და რაღაცა დრო ხო იყო, ღმერთი არ იყო. ეს არის აბსურდი, იმიტომ რომ დაახლოებით ესე მომყავს ხოლმე. აი ღმერთის რამდენი კილოგრამს იწონის ღმერთი შეგვიძლია ვთქვათ? სუქანია თუ გამხდარია? ხო, გვეცინება. და ასევე სასაცილოა, როცა ვიტყვით ღმერთზე, რომ გუშინ იყო, გუშინ თუ არსებობდა და იმის წინ დროითი კატეგორიით თუ მოვიდობთ ღმერთის განსაზღვრას, იმიტომ რომ დრო, მასა და სივრცე ეს ერთი მატერიის სხვადასხვა რამე გინდოდა? არა, იესო ქრისტე ამაღლდა ადამიანური ბუნებით. ახლა პარაგია ბატონო? არა, ამაღლდა. აღდგა და ამაღლდა, მაგრამ ამაღლდა კაცო. ხო და მაგას ვიდა, ხო დარჩა. სადარჩა? ანუ როცა ამაღლდა. ხო შერჩა ის ტუნი. კი არ დარჩა, შერჩა. კი, მაგრამ ჩვენ ახლა საუბრობთ ღმერთის ღვთაებრივ ბუნებაზე. და ღვთაებრივ ბუნებას სწორედ ეს თვისება აქვს, რომ ის წონით, ზომით და დროით ვერ განისაზღვრება და საუბარი იყო მიზეზზე და ღმერთი ასევე არის ყოფიერების, ანუ გესმით, თვითონ ეს არსებობა, ყველაფერი რომ არსებობს, ესეც საოცრებაა. ფიზიკოსები ესე ამბობენ, ყოფიერება არის თავად სასწაული, ხო შეიძლება არაფერი არ არსებობდეს. აი არაფერი აქვს, არც შენ, არც მე, არც დედამიწა, არც თვარი, არც სამყარო, არც galaktika, არაფერი არ არსებობდეს. უცებ არსებობს, ხო, თან ესეთი მოწესრიგებული ლამაზი მშვენიერი, ხო არსებობს. არსებობს, მას თავისი საწყისი აქვს. ოღონდ ღმერთი არის ისეთი არსება, რომელსაც საწყისი არ აქვს, ის სულ არის. იმიტომ რომ საწყისი აქ ნიშნავს იმას, რომ იყო დრო, როცა არ იყო, ანუ დროსთან ერთობაშია და ღმერთთან დრო არ არის. გესმით, ამიტომ ის მუდამ არის. ლოგიკა ამაზე მეც ვერაფერს ვერ იტყვის. ანუ აქ ერთადერთი ვარიანტია, რომ შენი გონების უსუსურობა აღიარო და თქვა, რომ ხო, ნუ აი ლოგიკურად ეს და გაიხარო, რომ რადგან მე ვარსებობ, ეს ერთი, то შეიძლება არ ვარსებობდე, არც მე და არც არაფერი საერთოდ, ვარსებობ ეს და ჩემს არსებობას აქვს მარადიული საწყისი. ეს ნიშნავს იმას, რომ შეიძლება, მეც მარადიული ვიყო და მე მიხარია, იმიტომ რომ მე ხო ბიომექანიკა და ბიომასა არა ვარ, რომელიც მარტო ჭამს. მე მიხარია, მე სიყვარული შემიძლია, მე ბედნიერების განცდა მაქვს და მე მიყვარს სიცოცხლე. აი დოსტოევსკი რომ ამბობდა, რომ თუ ადამიანს უყვარს სიცოცხლე, მას ნახევარი საქმე გაკეთებულია ძმებ კარამაზოვებში. თუ მე მიყვარს სიცოცხლე და მე უნდა მიყვარდეს სიცოცხლე, აბა მაშინ რა ადამიანი ვარ, ხო? თუ მე მიყვარს სიცოცხლე, ესე იგი მე მინდა რომ სულ მქონდეს განცდა ამ სიცოცხლისა. მე მარადიული ვიყო, იმიტომ რომ მიყვარს სიცოცხლე. ხო, საკითხია რა არის სიცოცხლე ჩემთვის? გემრიელი რაღაცის მიღება, თუ მუდამ მიყვარდეს, მუდამ ვბედნიერობდე. გესმით? გააჩნია რა არის, ხო? რა ღირებულებების მატარებელი ადამიანი. და მე შენ წმუნდები, რომ შენი სიცოცხლე არის, შენი სიცოცხლის წყარო თავად ყოვლის შემძლე ღმერთია. რადგან ჩემი სიცოცხლის და ჩემი არსებობის და ჩემი სიცოცხლის და შესაბამისად ბედნიერება ხო სიცოცხლეს უკავშირდება, მკვდარი ბედნიერი როგორ იქნება? რადგან ჩემი სიცოცხლის, ჩემი ბედნიერების წყარო სიცოცხლესთან ერთად არის ღმერთი და რადგან ღმერთი მარადიულია და ყოვლის შემძლეა, ესე იგი მე შეიძლება სულ ბედნიერი ვიყო და სულ ცოცხალი ვიყო. მაგას რაჯობია?
ეს არის. მესმის ეს რწმენაა, მაგრამ ჩემთვის მაგალითად ეს უფრო ლოგიკურია, ვიდრე თქვათ ის, რომ ყოფიერებას არ ქონდეს არანაირი საწყისი. ადამიანი თავის წმენით მე აგრძელებს ძიებას ჭეშმარიტების. მაგრამ როგორც წესი, თუ ადამიანი ამ ძიებაში ვერ იპოვის ღმერთს, მაშინ ძალიან კატასტროფულ სიტუაციაში აღმოჩნდება, იმიტომ რომ 100 წლის მერე ახლა ჩვენ მოკვდებით თუ შიმპანზეების ჯგუფი რა მნიშვნელობა აქვს. თუ მეცნიერი არ ახლა რაც მიხვდები ადამიანის ჩონჩხია თუ შიმპანზეს. თუ ღმერთი არ არის, მაშინ არაფერს მნიშვნელობა არ აქვს. როგორ კაცობრიობის ისტორია, კარგით რა. კაცობრიობის ისტორია გარკვეული დროის მერე დედამიწა განადგურდება, ხო ვიცით? გაცივდება. მზე გაცივდება და ჩაქრება. რა კაცობრიობის ისტორია. არაფერს